წარმოგიდგენთ ყველაზე აუტანელ ცოლს ქალების სამეულს. ვერძი, ცეცხლოვანი ტემპერამენტის მქონე, მაგრამ გამოკვეთილი მამაკაცური თვისებების მატარებელი ქალია. იგი შეუდარებელი შეიძლება იყოს სექსში, თუმცა მასთან ერთად ერთ ჭერქვეშ ცხოვრება მხოლოდ ლომ, მორიელ ან თხის რქა მამაკაცს თუ ხელეწიფება. ისიც იმიტომ, რომ ჩამოთვლილი ნიშნის დაბადებულ მამრებში ძლიერადაა გამოვლენილი სიმამაცე და ხასიათის სიმტკიცე, რაც ვერძთან მიმართებაში ჰაერივით აუცილებელია. ამ ქალის ქმრობა რთულია, მაგრამ ამ ფაქტსაც ახლავს ბონუსები. იგი შესანიშნავი ცოლი იქნება ამბიციური კაცისთვის, რომელსაც ცხოვრებისეული გამოწვევები არ აშინებს და სურს კარგი კარიერის გაკეთება. ლომი, მისი ხასიათის სირთულე დედოფლურ ხასიათშია. ქალი ლომი ყველა მამაკაცთან ისე იქცევა, თითქოს არისტოკრატის ჩამომავალი იყოს და ამ უკანასკნელისგან უპირობოდ აყვანისცემას, საჩუქრებსა და ყურადღებას ითხოვს. მისთვის აბსოლუტურად გაუგებარი და მიუღებელია ნებისმიერი არგუმენტი, რომელიც საშუალო სტატისტიკურ მამრებს მოჰყავთ საკუთარი მოუცლელობის გასამართლებლად. ლომი ქალის პარტნიორი მთლიანად და ბოლომდე უნდა აღმერთებდეს მას. შესაბამისად, არც დროს, არც ფულს და არც სხვა დანარჩენ რესურსს არ უნდა იშურებდეს მისი გულის მოსაგებად. წინააღმდეგ შემთხვევაში, ლომი ამაყად და უკან მოუხედავად მიატოვებს პარტნიორს. მისთვის მარტოობა ჯობს შეუფერებელ მამაკაცთან ქორწინებას. თხის რქა, ამბიციური და ძალზე პრინციპული ქალია. თავად დისციპლინირებულს, შრომის მოყვარესა და უზომო პასუხისმგებლობების მქონეს უჭირს გაუგოს მამაკაცებს, რომელთაც არაპროგნოზირებადი ხასიათი და ცვალებადი მიზნები გააჩნიათ. იგი ვერ იტანს სუსტებს, შესაბამისად, მისი ქმრობის მსურველმა აუცილებლად უნდა გაითვალისწინოს ეს მარტივი ჭეშმარიტება. ქალი თხის რქა, ყველა მეთოდით ეცდება მეუღლის ამოქოქვას და წახალისებას, რათა ამ უკანასკნელმა ცხოვრებაში უფრო და უფრო მეც მიაღწიოს. თუმცა თუ კი თავის მხრივ მეორე ნახევარი მას ამის გამო ბრალს მესჩანობასა და გაუმაძღვრობაში დასდებს, სუსტი მამაკაცები ხომ ყოველთვის ასე ამართლებენ საკუთარ უსუსურობას. თხის რქა ბევრს არ იფიქრებს, გაშორდება. უთავმოყვარეო კაცის ცოლობას, ამ ქალს მარტოობა ურჩევნია ან საყვარელი პროფესიისთვის თავის გადადება. მტრედი.com, ქართული სოციალური ქსელი.